საღამომ მშვიდობისათვის თქვენ უყურებთ იმედი ლაივს გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. გიორგი, ჩვენ დღეს რადიკალების სათადარიგო, მაგრამ მაინც უპერსპექტივო გეგმაზე ვილაპარაკებთ. მაგდა უნდა ვისაუბროთ გიორგი კანდელაკის დანერგილ ტრადიციაზე და მის გამგრძელებლებზეც. ასევე მაყურებელს გავაცნობთ ოპოზიციის აბსურდული პოპულიზმის შედევრებს. ასევე უნდა ვისაუბროთ ზურაბიშვილის წინააღმდეგ როგორ იცვლიდა პრეზიდენტი პოზიციებს. დავიწყოთ რადიკალების საარჩევნო არითმეტიკით, რომელიც სასურველ ჯამამდე ვერაფრით მიიყვანეს, ახედან დათვალეს, იქიდან დათვალეს, მაგრამ გამარჯვების ფორმულა მაინც ვერ გამოიყვანეს. არჩევნებს აგებენ თან სერიოზულად და ეს ყველაზე კარგად თავად იციან, ამიტომ ამუშავდა სათადარიგო გეგმა. მინიშნებას ოპოზიციურ ფლანგზე კიდევ უფრო მსხვილი გაერთიანების შესახებ ეკაბესელია აკეთებს. როგორც ზურაბიშვილის სპიკერი და ჩაწოლილი ქარტის თანაავტორი, რადიკალებს ისევ პრეზიდენტის ირგვლივ გაერთიანებისკენ მოუწოდებს, ამტკიცებს მხოლოდ ასე მოხერხდება ჯერ გადაუწყვეტელი ამ მრჩევლის გადმობირებაო. მოკლედ უფასო რჩევა, რომელსაც ბესელი ოპოზიციას აძლევს, ზურაბიშვილის დაკრუზე ცეკვა და ყოველგვარი მინიშნების გარეშე ცხადია, რომ ამ რჩევის ადრესატი პირველ რიგში გახარიას პარტია, რომელიც ჯერ არავის მიერთებია და რომელიც ისევ ოცნებობს არანაცური ელექტორატის მიზიდვაზე. შეგახსენებთ, რომ ამ გეგმა ბეზე ჩვენ თვეების წინ გიყვებოდით, რომ შავი დღისთვის ახლა სწორედ ეს მომენტია, რადიკალების პატრონებს ლელოს და გახარიას გაერთიანება ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ ამ ალიანსის შეფუთვას წარმოადგენდა ყველა ის ურეიტინგო სუბიექტი, რომელიც ყოფილმა ბანკირებმა მიიკედლეს. აქ რისკი პარტიების ლიდერების ძველი და მწვავე დაპირისპირება იყო, რომლის უეცარი დავიწყებას ამ მრჩევლისთვის უბრალოდ აუხსნელი იქნებოდა, მაგრამ როგორც ჩანს, დიდი პოლიტიკური ფიასკო ახლოვდება და სხვა გზა უბრალოდ აღარ არის. საით მიყავს პოლიტიკურ ქარს პრეზიდენტი ზურაბიშვილი, ადვილი გამოსაცნობია, მით უმეტეს თუ გავიხსენებთ, რომ ცვალებადი პოლიტიკური გემოვნების პრეზიდენტის განცხადებები წლებთან ერთად იმის მიხედვით იცვლება, რომელ ბანაკში ხედავს თავს. ჯერ კიდევ 2016 წელს ფიქრობდა, რომ სააკაშვილის ჩინოვნიკები არა პოლიტპატიმრები, არამედ კრიმინალები იყვნენ. 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ სალომე ზურაბიშვილი ბუტარო ბაქიძის მემორიალის გახსნას დაესწრო და განაცხადა, რომ სამართლიანობის აღდგენისთვის ბრძოლა ჯერ კიდევ არ დასრულებულა. უკვე 2022 წელს პრეზიდენტის რანგში სალომე ზურაბიშვილი სააკაშვილის რეჟიმის მსხვერპლთა ოჯახების აქციამ ისე გააღიზიანა, როდესაც მოქალაქეები ითხოვდნენ, რომ სააკაშვილი არ შეეწყალებინა, აქციის მონაწილეებს პასუხად ასე მიმართა: აქ რატომ მოვარდითო? 2016 წელს ფიქრობდა, რომ ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობა იმისთვის უნდა ჰქონოდა, რომ ნაცმოძრაობის მსგავსი ძალა ქართულ პოლიტიკაში აღარ მოსულიყო. საფრანგეთის მაგალითზე გეტყვით, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა ებრძოდა ფაშისტებს და როცა ებრძვი ძალას, რომელიც საერთოდ არ უნდა არსებობდეს ქართულ პოლიტიკაში, ყველანაირი უმრავლესობა გამართლებულიაო, თქვა მან. 2017 წლის ბათუმის მოვლენებზე ამბობდა, რომ ოპოზიციას ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება სურდა. 2020 წლის პოლიტიკური კრიზისისას სალომე ზურაბიშვილი აცხადებდა, რომ ოპოზიცია ისევ ქუჩაში პროცესების გადატანას და ამით დესტაბილიზაციის პროვოცირებას ცდილობდა. სალომე ზურაბიშვილმა აზრი რამდენჯერმე შეიცვალა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებითაც, ხან ოლიგარქად მოიხსენიებდა, შემდეგ ინანიებდა, რომ ვერ გაიგო ბევრი რამე და მაგალითად ის მოყავდა, რომ ბიძინა ივანიშვილის გაკეთებული საქმეები მას ეგონა, რომ სააკაშვილის გაკეთებული იყო, ანუ პოლიციასა და ჯარის სახით თურმე ბიძინა პოლიციას და ჯარს თურმე ბიძინა ივანიშვილი აფინანსებდა და დღეს სხვანაირად ფიქრობო. ახლა ისევ იგივე წრეზე წავიდა. არჩევნების მოახლოებასთან ერთად რადიკალების დიდი ტყუილების გუდა სულ უფრო იზრდება და მძიმდება. ოცნების ის პირველი ოცეულის წარდგენამ ოპოზიციაზე შოკის ეფექტი მოახდინა, შესაბამისად საარჩევნო აბსურდის გამწვავდა. გიორგი ვაშაძემ ევროკავშირის პასპორტების დარიგება დაიწყო, სავარაუდოდ დოკუმენტს თავადაწერს ხელს და ალბათ მალე მოითხოვს, რომ შარო მიშელი დაუძახოთ. კოლექტიური ნაცმოძრაობის ფანტაზიები ძირითადად ევროპული მილიარდების ირგვლივ ტრიალებს, ამტკიცებენ, რომ სადღაც იქ დევს 14 მილიარდი და როგორც კი არჩევნებში გაიმარჯვებენ, ამ ფულის ხარჯვას დაიწყებენ. უკვე ზუსტად იციან, ვის რამდენი ერგება და რაში გამოიყენებს. რა წარმოშობის ფინანსებზეა საუბარი? ვინ გადადო? ან საერთოდ რატომ 14 და არა 24 ან 34? განმარტებებისთვის რადიკალები მზად არ არიან. ახლა ამის დრო არ არისო, გაიბუტა ამ კითხვაზე ხატია დეკანოიძე. ქართულ ოცნებაში ოპონენტების უტიფარი პოპულიზმი არავის უკვირს, მხოლოდ იხსენებენ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებულ ნებებს. მაშინაც ამბობდნენ, რომ სტატუსის არ მიღებით, საქართველო მილი ლიარდები დაკარგა, სტატუსი მივიღეთ, ფული არ გვინახავს და აი ახლაც ეს ისტორია მეორდება.
Populismში ნაცმოძრაობა სტოლს არ უდებს ლელო ყოფილ ბანკირებს თითქოს თვლა არ უნდა უჭირდეთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მათი ძლიერი მხარე ციფრებიც არაა. 1000 ლარიან პენსიაზე ცრუ დაპირების თავადაც არ შეერათ და გამოსვლის დასრულების შემდეგ სანაგვე ურნასთან მიყრილი პლაკატები უფრო მეც ამბობს, ვიდრე ხაზარაძე ჯაფარიძის მიერ გაჟღერებული სიტყვები. არჩევნების მოახლოებასთან ერთად ლელო პარტნიორ ნაცმოძრაობის მსგავსად ელფერს იცვლის, რუსეთთან ვაჭრობა მათთვის მიუღებელი აღარაა, მეტიც ყველა მეზობელთან უნდა ვივაჭროთო, თქვა დღეს ბადრი ჯაფარიძე. სანამ ჯავრდებული ბანკირები ახალ დაპირებას მოიფიქრებენ, საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოს მიერ დაკისრებული 650 000 დოლარის გადახდის დრო მოვიდა, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტში უნდა ჩაირიცხოს. ბულგარულ პოპულიზმთან ერთად რადიკალები ოლიმპიური ჩემპიონების სამარცხვინო ბულინგს განაგრძობენ და ვერც აცნობიერებენ, რომ საამაყო სპორტსმენების შეურაცხყოფით მხოლოდ საკუთარ შიშებს ამხელენ. ოპოზიციის მუღირს იქცევის მიზეზი სასოწარკვეთაა, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, ოპონენტებმა გააცნობიერეს, რომ ეს მათი საბოლოო დამარცხების სიაა. ყველა კრიტიკოსის პასუხად გენო პეტრიაშვილი დარწმუნებულია, რომ ოცნების გუნდი ქვეყანას ევროპის გზაზე წაიყვანს, მშვიდობით და ღირსებით გაერთიანებს სამშობლოს და ძალიან მაგარ ევროპულ საქართველოს ააშენებს. ლაშა ტალახაძემ კი გვითხრა, რომ ისეთ გუნდს უდგას გვერდით, რომელმაც ქვეყანაში მშვიდობა შეინარჩუნა. დანარჩუნდება კიდევ ერთი ტრადიცია, გიორგი კანდელაკის მიერ გაყვალულ გზას, როგორც ჩანს, დავიწყება არ უწერია. მანამდე გაგახსენებთ, რომ კანდელაკი ის ადამიანია, ვინც ითხოვდა ევროკავშირს საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლა არ მიეცა. დღეს სენატში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომაზე ეკა გიგაურს მოუსმინეს სენატორმა რიშმა. გიგაური წარადგინა, როგორც დამკვირვებელი, რომელიც 2012 წლიდან ქვეყანაში დემოკრატიის უკუსვლას აკვირდება. თავად ეკა გიგაურმა თქვა, რომ ოცნების ხელისუფლების პირობებში საქართველოში დემოკრატია სავალალო პირობებშია, არადა წლების წინ დემოკრატიის შენების კარგი მაგალითი იყო. თუ კი ამ განცხადებებს დავეყნდობით, რომ საქართველოში დემოკრატია 2012 წლიდან ინგრევა, მაშინ ვისი აღშენებული დემოკრატიის ნოსტალგია გახვა ვაშინგტონში გიგაურს? ცხადია, კითხვა რიტორიკულია, თბილისში კი თქვეს, რომ საქართველოს გასამართლების ნაცვლად კონგრესმა ჯობს გამოიძიოს, ვინ იყო ამერიკული მხრიდან ჩართული 2020 წელს ისფედის მიერ პარალელური დათვლის შედეგების გაყალბებაში. და ამბავი, რომელიც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, თურქეთიდან საქართველოში ექსტრადირებულია ლესი ხარძიანის მკვლელობაში მსჯავრდებული ფარიდ გურბანოვი. გურბანოვი ინტერპოლის საერთაშორისო არხებით 2015 წლის აპრილიდან იძებნებოდა მისი დაკავება და ექსტრადირება ქართველი სამართალდამცველების და საერთაშორისო პარტნიორების, მათ შორის თურქეთის რესპუბლიკის კომპეტენტური უწყებების წარმატებული თანამშრომლობის შედეგია. ცნობილია, რომ გურბანოვმა დანაშაულის ჩადენის შემდეგ საქართველოს სარფის საბაჟო პუნქტის გავლენა დატოვა, მას სამივე ინსტანციის სასამართლომ შეკვეთის განზრახველობის გამო თავისუფლების უვადო აღკვეთა დაუსწრებლად მიუსაჯა. ექსტრადირებულის თანამზრახველი, უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც 19 წლის თავისუფლების აღკვეთა აქვს მიჯილი, კვლავ იძებნება წითელი ცირკულარით. გენერალურ პროკურატურაში ასევე გრძელდება გამოძიება განზრახველობის შემკვეთის და დანაშაულში შესაძლო მონაწილე სხვა პირების დადგენის მიზნით. სწორედ ამ თემაზე ვიწყებ საუბარს ახლა სტუმართან ერთად. მოკლული ბიზნესმენი ის ბესი ხარძიანიშვილი, ქეთა ხარძიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ქეთა, საღამომშვიდობისა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია დღეს თქვენი შეფასება, როგორ ფიქრობთ, რა როლს შეასრულებს ეს ექსტრადირება გამოძიების პროცესში და რამდენად მნიშვნელოვანი იქნება საქმის სრულად გამოძიების და უკვე დამკვეთების, გამოვლენის და დაჟის საქმეში. საღამომშვიდობისა, მადლობთ ამ საკითხთა ინტერესებისათვის პირველ რიგში. რა თქმა უნდა, დღეს უმნიშვნელოვანესი დღეა. ნახევარზე მეტი ნაბიჯი ფაქტიურად გავლილია, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი იყო ყველასთვის და საქმისათვის დაკავებული ყოფილიყო უშუალოდ შემსრულებელი, უშუალოდ დანაშაულის ჩამდენი პირი, ვინაიდან მისი მეშვეობით მოხდეს შემკვეთზე გასვლა, იმიტომ რომ პირადად გურბანოვს მამაჩემის მიმართ არანაირი ინტერესი არ ჰქონდა, იმის გარდა რომ ფული აიღო მამაჩემის მკვლელობაში. აუცილებელია დადგინდეს შემკვეთი ვინ არის, დამტკიცდეს შემკვეთის ვინაობა და შემკვეთმა აგოს პასუხი. კეთა, ვისაუბროთ მოდით შემკვეთზე. ვის რა ინტერესები ქონდა იმისთვის, რომ მამა თქვენი მოეკლათ? საუბარი იყო კუსტბის წილებზე, მოდით გავახსენოთ მაყურებელს ეს ისტორიაც. კი ბატონო, 2011 წელს მამაჩემი გააჩერეს იმდროინდელი სახელმწიფო ამჟამინდელი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, თუმცა იმ დროს კუდით სუსტით, რაღაც ახლობით ეგეთი ერქვა, რომ გააჩერეს
ჩააყარეს ნარკოტიკული საშუალება და შემდეგ 8 წელი მიუსაჯეს დაახლოებით ორ კვირაში დამთავრდა მთელი სასამართლო პროცესი. მოწმეები მხოლოდ იყვნენ იმ უწყების თანამშრომლები და შემდეგ წელიწადი და 10 თვის განმავლობაში მიდიოდა მამაჩემზე ზეწოლა, როგორც ფიზიკური, ისე ფსიქოლოგიური, მას ციხეში აწამებდნენ. და რამოდენიმე თვეში მოკლედ დაკავებიდან მოხდა კუსტის წილების იძულებით დათმობა. ციხეში მოხდა წამების საფუძველზე და შედეგად კუსტის წილების დათმობა. ამ წამებაში ბრალდებული არის გიორგი უდესიანი. რა თქმა უნდა, იმ დროისათვის გიორგი უდესიანს შიგნით უკვე გდანის ციხეში ეხმარებოდა გდანის ციხის დირექტორი მუხაძე. და რეჟიმის ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს კი მოგეხსენებათ გდანის ციხეში როგორი ჰუმანური მოქცევა იყო ბრალებში, რა თქმა უნდა. მათ შეასრულეს მოკეთ თავიანთი დავალება, კუსტობა გადააფორმებინეს, თუმცა მას ისევ გააგრძელეს ფსიქოლოგიური ზეწოლა, ალბათ არც ეგონა თუ იქიდან ცოცხალი გამოვიდოდა, თუმცა ცოცხალი გამოვიდა, დაიწყო სამართლებრივი დავა, როგორც სამოქალაქო, ისე პროკურატურაში მივიდა, განცხადება დაწერა თავისი ხელით. კეთა, ეს უკვე 2012 წელს ხდება. ხომ ვითარება შეიცვალა და მამამ შეძლო გათავისუფლდა ციხიდან და შეძლო რომ სამართლებრივად აღედგინა მისი უფლებები და ქონება. მამაჩემს ჰქონდა 8 წელი მის ჯილი, სრულიად უდანაშაულო, თუ სამართლოდ. 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ცვლების შემდგომ მოხდა მისი გათავისუფლება, მან დაიწყო სამართლებრივი დავა, პირველი ინსტანცია სასამართლო მოიგო, შემდეგ მეორე ინსტანცია უნდა დაწყებულიყო და ამ დროს 28 მარტს ესროლეს როგორც მოგეხსენებათ თავის არეში და მათ ეგონათ რომ ამაჩემის კვლობით დამთავრდებოდა ეს საქმე და არ გაგრძელდებოდა კუსტის დაბრუნების პროცესი. კუსტა დაბრუნეთ, მაგრამ ამაჩემი გარდაცვლილია, მოკლეს და რა თქმა უნდა ეს ამას აღარაფერი აღარ ეშველება სამართლიანობის აღდგენის ნაწილშიც. კი, სამართლებრივი და ქონებრივი, რა თქმა უნდა, დავიბრუნეთ, თუმცა ყველობას სამართლიანობას აღვით, როგორ შეიძლება ხო ყველობის შემდეგ სამართლიანობა აღდგეს. თუმცა დღეს რაც მოხდა, ეს არის უდიდესი ნაბიჯი, დიდი მადლობა თითოეულ უწყებას, რომელიც ამაში ჩართული იყო, ყველა, ვინც ამაში ამაზე მუშაობდა და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე, რაც ყველაზე მთავარია, დამკვეთი იჯდება ციხეში. კეთა, მამა თქვენ იმ კვლელობამდე საუბრობდა ასევე დამკვეთებზეც. მედის არქივი ინახავს გარკვეულ გვარებს, რა შეგიძლიათ ვკითხოთ დროსთან ერთად, რა თქმა უნდა, მედის გამოძიება, მაგრამ ხომ არ არის რაიმე ახალი დეტალი ამ თვალსაზრისით? ან ხო არ გაიხსენებდით რამე ახალ დეტალს, რომელიც ნათქვამი აქვს მას წლების წინ და შემდგომ უკვე უფრო საინტერესო გახდა? რა თქმა უნდა, გამოძიება მუნა დაამტკიცოს და წარუდგინოს ბრალი შემკვეთებს და არ მინდა უდანაშაულობის პრეზუმცია დავარღვიო, მაგრამ მამაჩემს ჰყავდა ერთადერთი მტერი, ეს არის გიორგი უდესიანი, ასევე მისი მეგობარი და პარტნიორი ქურას ბედიანი, რომელიც იმ დროისათვის ფლობდნენ უსტბის წილებს და მათზე უფრო სწორად ოფშორულ კომპანიაზე მოხდა გადაფორმება წილების, თუმცა ამ ოფშორულ კომპანიების უკან იდგნენ უდესიანი და ქურას ბედიანი. შესაბამისად, მთავარი და არ ვიცი, შემკვეთად ეჭვმიტანი ბრალდებული თუ ასე შემდეგ, დიდი ეჭვი გვაქვს და მოლოდინიც, ასევე რომ მათ მალე წარედგინებათ ბრალი, გუბანოვი არ იჯდება ჩუმად და ითანამშრომლებს გამოძიებასთან და დაასახელებს უდესიანს და ქურას ბედიანს, მათ ვინც ჩაიდინეს შეკვეთილი ყველობა, შეუკვეთეს ყველობა. მადლობა კეთა, დიახ, ჩვენ გვესმის რომ აქ ყველა დეტალზე გამოძიების ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ საქმე გრძელდება, თუმცა თქვენ კიდევ ერთხელ გთხოვთ შეაფასოთ თავად ქართული სამართალდამცველების მუშაობა, ის რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ამდენი წლის შემდეგ საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით მოხერხდა უშუალოდ დანაშაულის შემსრულებლის დაკავება და მისი ექსტრადირება, თქვენთვის ეს რამდენად მნიშვნელოვანია? უმნიშვნელოვანესი არის და ძალიან კარგად ვიაზრებთ და ხვდებით თუ რა ხელა სამუშაო ჩატარდა. 9 წლის შემდეგ უცხო ქვეყანაში ითანამშრომლო უცხო ქვეყნის უწყებებთან, ისე წარმატებით როგორც ითანამშრომლებს და შემდეგ საქართველოს ტერიტორიაზე ცოცხლად ჩამოიყვანოთ, აი სიმართლე გითხრათ, ძალიან თავიდან რომ გავიგე რომ დაკავებული იყო თურქეთში გულბანოვი, მეშინოდა რომ რაღაცა არ მოუწიონ.
ანუ ცოცხლად ჩამოიყვანონ აქამდე, რომ მაგათაც შემკვეთი წამსვლელია იმაზეც, რომ ლიკვიდაცია მოახდინოს უშუალოდ შემსრულებული, ხო? იმიტომ რომ მას არ აწყობს მისი ეგრეთ წოდებული ალაპარაკება. შესაბამისად, ძალიან დიდი მადლობა აი თითოეულ თანამშრომლს, რომელმაც იმუშავეს და თუნდაც ერთი წუთი დაახარჯა სამსახურს. უდიდესი მადლობა, მუწფელი და უდიდესი მადლობა ესეთი წარმატებული მუშაობისთვის და თავდაუზოგავი შრომისთვის. მადლობა, ქეთა ხარძიანი, ბესიკ ხარძიანის შვილი საუბრობდა იმედის პირდაპირ ეთერში. ახ ჩვენ განვაგრძოთ პოლიტიკურ თემებზე საუბარს, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ სამხარაძე შემოგვიერთდა. სამშვიდობისა. სამშვიდობისა, ბატონო ნიკო, მოდი დავიწყოთ ეს ბოლო ამბით, ეს არის მოსმენა კონგრესში, სადაც წარმოდგენილი იყო ყველასათვის ცნობილი მაყურებლისთვის ეკა გიგაური, როგორც მომხსენებელი საქართველოს საკითხზე, როგორც დამკვირვებელი, რომელიც ეგ როგორც მოვისმენთ ეს 2012 წლიდან აკვირდება როგორც ნეიტრალური დამკვირვებელი საქართველოსში განვითარებულ პროცესებს. როგორ აფასებთ თქვენ საერთოდ ამ ტიპის, ეს არ არის პირველი ღონისძიება და პირველი მოსმენა, რომელიც გამართა იქ, როგორ აფასებთ ყველაფერს, რაც იქ ითქვა და რა არის ამის მიზეზი? მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ეს თავისთავად აჩვენებს რამდენად აცდენილნი არიან კონგრესში იმ რეალობას, რომელიც საქართველოში არის. როდესაც შენ მიიწვევ მომხსენებლად ეკა გიგაურს როგორც ნეიტრალურ დამკვირვებლად, რომ ილაპარაკოს საქართველოსში არსებულ ვითარებაზე, ეს დაახლოებით იგივეა, რომ მე ჩემთან საგარეო კომიტეტზე მოვიწვიო კუკლუს კლანის ან მენსონის სექტის წარმომადგენელი და ვალაპარაკო მას ამერიკაში ადამიანის უფლებებზე და დემოკრატიაზე. ხო, დაახლოებით იგივე პარალელი შეგვიძლია გავავლოთ. იქიდან გამომდინარე, რომ გიგაური ვერანაირად ვერ იქნება ვერც ობიექტური დამკვირვებელი, ვერც ნეიტრალური და საერთოდ დამკვირვებელიც ვერ იქნება, იმიტომ რომ მას პოლიტიკური მიზნები ამოძრავებს და შესაბამისად ჩვენ ყოველთვის ამას ვამბობდით, რომ ის ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც სურთ რომ იყვნენ ობიექტური დამკვირვებლები, მაშინ ისინი არ უნდა ერეოდნენ პოლიტიკაში. ამიტომ შესაბამისად ეს, ასე ვთქვათ, მოსმენაც ამ მოსმენიდან ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს, იმიტომ რომ იქ არ არის წარმოდგენილი რეალობა და რეალობას ვერ წარმოადგენს ადამიანი, რომლის ორგანიზაცია საერთოდ არანაირი ავტორიტეტით არ სარგებლობს ქვეყანაში. და მე მოუწოდებ ჩვენს ამერიკელ კოლეგებს, რომ ნახონ რეიტინგები, ინსტიტუტების რეიტინგები და ნახონ რომელი ისინი არიან პირველ ადგილზე, რომელი ინსტიტუტები, ეს არის ეკლესია, ეს არის ჯარი, ეს არის პოლიცია და ნახონ სად არიან არასამთავრობო ორგანიზაციები და შემდეგ იქნებ თვითონ ერთი მოსმენა იმაზეც გააკეთონ, თუ რატომ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში ასე უგულებელყოფილი ქართველი ხალხის მიერ და რა არის ამის მიზეზი, რომ არავის საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციების არ შეერა. ერთია გიგაური რა განცხადებებს აკეთებდა ამ სხდომაზე, მაგრამ მეორეა რა განცხადებებს ვისმენდით იმ ადამიანებისგან, ვინც მიიწვიეს, ხო? ძალიან ძიმე საუბარი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ერთი იყო ვენესუელას წარმომადგენელი, იქ შესაბამისად საქართველოს და მათთან ერთად საუბრობდნენ 2012 წლის შემდეგ სენატორი რიში ამბობდა, რომ დემოკრატიის მძაფრი უკუსლა საქართველოში, რასაც ასევე ეთანხმებოდა ქალბატონ გიგაური, მოკლედ მხოლოდ ნეგატიური შეფასებები ისმოდა და ისმოდა ის, რომ 2012 რჩებოდა ყოველ შემთხვევაში შტაბი ჭდილება, რომ 2012 წლამდე იყო დემოკრატია და შემდგომ უკვე პროცესი წავიდა უკუსლით. კი ბატონო, ამას როგორ გამოასწორებთ პარტნიორებთან? კი ბატონო, ამაზე ძალიან მარტივი პასუხი მაქვს მე. ანუ ეს არის უბრალოდ თაღლითობა, როდესაც ჩვენ ვცდილობ, რომ შავზე თქვა რა არის თეთრი. 2012 წლიდან რომ საქართველოს როგორც დემოკრატიული მაჩვენებელი, ასევე ეკონომიკა, ასევე ადამიანის უფლებები და ყველა მაჩვენებლით აქვს პროგრესი, ეს არის დადასტურებული არაერთგზის უამრავი საერთაშორისო ორგანიზაციის, ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ, მათ შორის რეიტინგებში და მათ შორის ამერიკული ორგანიზაციების მიერ და მათ შორის სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ, რაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია წაიკითხოს, იმიტომ რომ ეს არის საჯაროდ ხელმისაწვდომი. ასევე ამის ყველაზე კარგი დასტური არის ის, რომ 2023 წელს საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი და თუ 2012 წლიდან, როდესაც ქვეყანაში იყო ავტორიტარიზმი, როდესაც ადამიანებს აგერ ხოცავდნენ წილების გადაფორმების გამო, რაც თქვენ წინა სიუჟეტში იყო, ხო, და ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა, ბევრი შემთხვევა იყო, თუ ამის მერე ქვეყანა წინ ვერ წავიდა, მაშინ რატომ მივიღეთ საერთოდ კანდიდატის სტატუსი და რატომ გეუბნებიან, რომ 2030 წელს შეიძლება საქართველო ევროკავშირის გაწევრიანება. ამიტომ ეს არის წმინდა წყლის ტყუილი და ეს არის პირდაპირ მცდელობა
იმისა, რომ რაღაც ალტერნატიული რეალობა მოახვიონ თავს, არ ვიცი კონგრესის წევრებს თუ ამერიკულ საზოგადოებას, იმიტომ რომ ქართულ საზოგადოებას რომ ალტერნატიულ რეალობას თავს ვერ მოახვევენ, ეს ისედაც ნათელია, ხო? ამიტომ შეიძლება იყოს მიზანი, იმიტომ ჩვენ გვესმის, რომ ეს განცხადებები კეთდება წინა საარჩევნო კონტექსტში და იღია ტექსტის თითქოს, რომ ახლა ქართულ ხალხს აქვს შესაძლებლობა, რომ შეცვალოს სიტუაცია და შეაჩეროს ქვეყნის სულა რუსეთისკენ. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის თაღლითობა. ეს არის დიდი თაღლითობა. იმიტომ რომ შენ ცდილობ რომ არასწორი ინფორმაცია მიაწოდო საზოგადოებას იმისთვის რომ ზეგავლენა იქონიო არჩევნების შედეგებზე, ხო? ეს ამას სხვა არაფერი არ ქვია თუ არა თაღლითობა. მაგრამ ამ გზავნილის შინაარსაც ჩაუღრმავდეთ, მტკიცება იმისა რომ ქვეყანამ შეიცვალა კურსი. ეს არის თავარი ბრალდება რომელიც თქვენი ოპონენტების მხრიდან მოდის და ამაზე აგებენ ისინი მთელ საარჩევნო კამპანიას, ხო? რამდენად ახმადი იქნება ამ მრჩევლის მხრიდან ეს ყველა ფერი პრინციპში, იმიტომ რომ ყველა არჩევნებზე ამგზავნილით გამოდიან, აი მუშაობს თუ არა კიდევ ეს რომ ოცნება მიდის რუსეთში. ძალიან საინტერესო კითხვაა ეს. სხვა ხელმოსაჭიდი თემა, რომელზეც მათ შეუძლიათ არჩევნებში ქართული ოცნების წინააღმდეგ გამოვიდნენ, ასეთ თემა არ არსებობს. ადამიანის უფლებების საკითხი არ დგას, დემოკრატიის საკითხი არ დგას, ეკონომიკის საკითხი არ დგას, ინფრასტრუქტურის საკითხი არ დგას, ჯანდაცვის არ დგას, სოფლის მეურნეობის არ დგას. შესაბამისად ისინი ცდილობენ რომ ითამაშონ ხალხის გრძნობებზე და ქართველი ხალხის პატრიოტიზმზე. მათ კარგად იციან რომ ქართველი ხალხისთვის რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა და შესაბამისად მიუღებელია ამ კონტექსში რუსეთთან თანამშრომლობა და სანამ ოკუპაცია არის, რა თქმა უნდა, ვერანაირი ურთიერთობები რუსეთთან ვერ იქნება. შესაბამისად ისინი ცდილობენ რომ ამ გრძნობებზე ითამაშონ, რომ აჩვენონ ქართულ ხალხს თითქოს აი ეს ერთი კანონი, გამჭვირვალობის კანონი, რომელიც ისევ ამ არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსების გამჭვირვალობას ეხმარება მეც არაფერს, თითქოს ეს კანონი ცვლის საქართველოს საგარეო პოლიტიკურ კურსს. და თუ ეს კანონი ამ კანონმა შეიძლება საქართველოს საგარეო, ასე ვთქვათ, კუთხით რუსეთისკენ მოატრიალოს, მაშინ იქნება საფრანგეთიც და კანადაც, რომელმაც აგერ ჩვენს მერე ერთ კვირაში მიიღეს არამხოლოდ ანალოგიური, არამედ ბევრად უფრო მკაცრი კანონი, ისინიც მაშინ რუსეთთან, ასე ვთქვათ, ინტეგრაციისკენ მიისწრაფვიან თურმე. ანუ არანაირი, მაგრამ ამ განცხადებებს ხო ფონად ახლავს საერთაშორისო პარტნიორების მძაფრი კრიტიკა. აი მაგალითად განცხადებები ევროკავშირიდან, რომ ურთიერთობები შეჩერებულია, განცხადებები შეერთებული შტატებიდან და ასე შემდეგ, ხო? თქვენ როგორ გესახება მომავალი არჩევნების შემდგომ 26 ოქტომბრის შემდგომ, როდესაც ქართული ხალხი არჩევანს გააკეთებს, რა მოხდება პარტნიორებთან ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება? კი ბატონო, მოდი დაუბრუნდეთ იმ განცხადებას, რომ ურთიერთობები კი არ არის შეჩერებული, ინტეგრაციის პროცესი არის შეჩერებული. ინტეგრაციის, კი ბატონო. ჯერ ეს ერთი ინტეგრაციის პროცესი შეჩერებული არ არის, იმიტომ რომ ისედაც და ასედაც ეს კანონი იქნებოდა თუ არ იქნებოდა, ჩვენ მქონდა ეგრეთ წოდებული 9 ნაბიჯი. შესასრულებელი და ამ 9 ნაბიჯიდან ერთ-ერთი და როგორც მაშინ გვეუბნებოდნენ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი იყო თავისუფალ გარემოში კარგი არჩევნების ჩატარება. არჩევნები ტარდება 26 ოქტომბერს. შესაბამისად გადაწყვეტილება ასედაც და ისედაც ვერ იქნებოდა მიღებული საქართველოსთვის მოლაპარაკებების გახსნაზე ან თუნდაც ინტეგრაციის პროცესის გაგრძელებაზე მანამ სანამ არ ჩატარდება არჩევნები. შესაბამისად, ეს არის ძალიან სპეკულაციური განცხადება, რომ თითქოს რაღაცა შეჩერდა. ეს პროცესი ისედაც აქამდე ვერ განახლდებოდა, სანამ არჩევნები არ ჩატარდება, სანამ ამ არჩევნების შეფასება არ მოხდება თვითონ ევროკომისიის მიერ და ევროკავშირის მიერ, მანამდე გადაწყვეტილება ისედაც და ასედაც არ იქნებოდა. ეხლა დაუბრუნდა თქვენი კითხვის მეორე ნაწილს, როგორ გვესახება ჩვენ ამის გაგრძელება. მას შემდეგ, რაც არჩევნები დამთავრდება და მას შემდეგ, რაც ჩვენ კიდევ ერთხელ დამაჯერებლად გავიმარჯვებთ ამ არჩევნებში, გამოჩნდება სად არის ხალხის ნება და სად დგას ქართველი ხალხი. შესაბამისად ჩვენ გვექნება საუბარი ევროკომისიასთან და ევროკავშირთან იმაზე, რომ თუ სხვა არაფერი წინ არ უდგას საქართველოსთვის მოლაპარაკების გახსნას და მარტო ეს კანონია პრობლემა, მაშინ მიგვითითონ რომელ კონკრეტულ ევროპულ ნორმას ეწინააღმდეგება ჩვენი კანონი და ჩვენ მზად ვართ ეს განვიხილოთ, თუ ეს არის მართლაც ის საკითხი, რომლის ირგვლივაც ტრიალებს საქართველოსთვის მოლაპარაკებების გახსნა. თუ ეს არის ერთადერთი საკითხი დარჩენილი, რომელიც დგას მოლაპარაკების გახსნის წინ, ჩვენ მზად ვართ რომ ამაზე ძალიან ღიად კონდეს საუბარი და თუ მიგვითითებენ
ერთ ნორმაზეც კი, რომელიც ამ კანონში არის და რომელიც ეწინააღმდეგება ევროპულ ნორმას, ჩვენ როგორც ადრე ვამბობდით, ვზადოთ რომ ეს ნორმა ამოვიღოთ კანონიდან. თუმცა სამწუხარო დღემდე ასეთი რამ ჩვენ არ მოგვისმენია, ვერავინ აი უამრავი დელეგაცია ჩამოდის საქართველოში, უამრავ დელეგაციას. მაგრამ ევროკომისია უთითებდა მაგალითად ვენეციის კომისიის დასკვნას. ვენეციის კომისიას არ ქონდა იურიდიული, ასე ვთქვათ, მინიშნება, ის იყო ძირითადად პოლიტიკური დასკვნა, რომელიც იყო გაჯერებული პოლიტიკური საკითხებით და ვენეციის კომისიას ისიც აქვს ნათქვამი, რომ NGO-ების გამჭვირვალობა ზოგადად კარგი არ არის. ეხლა ამ განცხადებას ჩვენ რა თქმა უნდა ვერ დავეთანხმები და თვითონ ევროპელებიც არ ეთანხმებიან ამას, რომ NGO-ების გამჭვირვალობა არ არის კარგი. გავრცელდა ინფორმაცია, რომ არჩევნებამდე ოქტომბრის შუა რიცხვებში იქნება მზად უკვე ეს ანგარიში ერთგვარი რეკომენდაცია ევროკომისიის მიმართ გახსნას თუ არა წლის ბოლოს მოლაპარაკებები საქართველოსთან. თქვენ გამორიცხავთ, რომ ესეც შეიძლება გარკვეულ ინსტრუმენტად იყოს გამოყენებული ქართულ ამბოხელზე ზემოქმედებით? მე არ გამორიცხავ რა თქმა უნდა ამას, თუმცა კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმ საკითხს, რომ არჩევნები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ამ 9 რეკომენდაციიდან. რეალურად ევროკომისიამ ამ 9 რეკომენდაციის შესრულების, ასე ვთქვათ, პროგრესი უნდა ასახოს ანგარიში, ხო, და თუ სანამ არჩევნები არ იქნება ჩატარებული, მანამდე შესაბამისად ეს ვერ აისახება ანგარიში. ეს რეკომენდაცია თქვენი რეაქციები? ხო, ჩვენი მოლოდინი არის, რომ ის საკითხები, რომელიც შესულდა, იმედი მაქვს, რომ პოზიტიურად იქნება აღწერილი ანგარიში, იმიტომ რომ ჩვენ გარდა ამ კანონისა ძალიან ბევრი სხვა საკითხებიც ჰქონდა, რომელშიც პარლამენტმა იმჟღა კანონები მიიღო. ამიტომ ეს იმედია, რომ პოზიტიურად იქნება ჩათვლილი, ხოლო რა თქმა უნდა ამ კანონზე იქნება ისე ანგარიშიც საუბარი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ველით ისევ და ისევ, რომ ეს კანონი იქნება ობიექტურად შეფასებული. თქვენ ამბობთ, ინსტრუმენტად თუ არ შეიძლება იყოს გამოყენებული, თუ მე არ მინდა მჯეროდეს, რომ ვინმეს ბრიუსელში სურს, რომ საქართველოს და ქართველი ხალხის ნებაზე ზემოქმედება იქონიოს ასეთი ცოტა, ასე ვთქვათ, მიუღებელი მეთოდებით, ყველაზე რბილად, რომ ვთქვათ. არჩევნების მეორე დღის სცენარიც განვიხილოთ, სანამ საუბარს დავასრულებთ. ყველა სახმოლოდინი ოპოზიცია გავა ქუჩაში, პრინციპში ისინი ამისთვის ემზადებიან და მათი განცხადებები ამაზე მეტყოლებს, მაგრამ არსებობს კიდევ ერთი ნაწილი ამ პროცესში, როდესაც შესაძლოა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებმა თქვან, რომ არჩევნები არ შეესაბამება დემოკრატიულ სტანდარტებს. ამ სცენარის შემთხვევაში, თუ ეს განვითარდა, მაშინ რა შუება სუფლება? პირველ რიგში თქვენი კითხვის ბოლო ნაწილიდან რო დავიწყოთ, საერთაშორისო ორგანიზაციებს და თქვენ ალბათ ამ შემთხვევაში გულისხმობთ ელუთოდის, რომელიც არის თავარი ორგანიზაცია, ამ შემთხვევაში უნდა კონდეს საფუძველი, რომ მან თქვას, რომ არ შეესაბამება ვთქვათ ელუთოს სტანდარტებს, ხო? ამის საფუძველი ნამდვილად გეტყვით, რომ ელუთოს ოდირს არ ექნება, იმიტომ რომ საქართველოს როგორც საკანონმდებლო ჩარჩო, ასევე ის გარემო, რომელიც არსებობს, კონკურენტ უნარიანი, ასე ვთქვათ, პარტიები არიან, მედია არის პლურალისტური, ოპოზიციას უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მედია საშუალებები, უფრო მეტი პროოპოზიციურია, ვიდრე ხელისუფლებასთან აფილირებული ან ხელისუფლების მომხრე. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ფინანსებით პრინციპში თანაბრად არის განაწილებული, ამიტომ ეს ყველაფერი ქნის ძალიან კონკურენტუნარიან გარემოს. ეს ერთი. მეორე, ჩვენ გვექნება ელექტრონული არჩევნები, შესაბამისად ამ ელექტრონულ არჩევნებში გამოირიცხება ყველანაირი სპეკულაცია იმაზე, რაც ჩვენ 2020 წელს ჰქონდა, რომ ან თითქოს დაგვიანებით გამოცხადდა შედეგები, რომ თითქოს იქ 8%-ზე უბნების მეტობა იყო ნაკლები თუ ასე შემდეგ, რაც გაყალბებული პივით ყველას კარგად გახსოვთ. ამიტომ მე ვამბობ, რომ ელუთა ოდირს ამ არჩევნებზე უარყოფითი დასკვნის დაწერის საბაბი არ ექნება. რაც შეეხება კითხვის პირველ ნაწილს, რა თქმა უნდა, ოპოზიცია მაინც გამოვა ქუჩაში, იმიტომ რომ ესენი არიან უტიფარი ადამიანები და როგორც 2020 წელს ამტკიცებდნენ, რომ არჩევნები გაყავდა, ასევე 2024 წელსაც, რა თქმა უნდა, იგივე. არა, მე ფიქრობ, რომ ბევრად უფრო ნაკლებად მძაფრი სცენარი იქნება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენი გამარჯვება ბევრად უფრო დამაჯერებელი იქნება, ვიდრე ის იყო 2020 წელს. და 2024 წელს ცოტა ხანი ისევ გამოაცხადებენ ბოიკოტს და მე როგორც პუფებით შემოვიდნენ თუ პუფებად შემოვიდნენ წინა მოწვევის პარლამენტში, ასევე პუფებად შემოვლენ ახალი მოწვევის პარლამენტში. მადლობა ინტერვიუსთვის. ნიკოლოზ სამხარაძე, პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის
Бизнесмени, родесец модис политикаши, მნიშვნელოვანი მისი თვალი დანახული ბიზნეს გარემო და ის ცვლილებები, რასაც ისურვებთ. ეხლა როგორ ხედავთ ქართულ ბიზნეს გარემოს? Საინტერესოა თქვენი თვალსაზრისი, იმიტომ რომ წარმოქმნით ძალიან მსხვილ ბიზნეს და რას შეცვლიდით, როგორ იმუშავებთ პარლამენტში ამ მიმართულებით? Აი, ეს ნათელია, რომ ბიზნეს გარემო საქართველოში არის დადებითი, ბიზნეს თავისუფალია, არ ხდება ბიზნესის შევიწროება, მაგრამ ერთი საინტერესო რამაა და საინტერესო ფაქტორია, რატომ გაუსვი ხაზი მშვიდობას და სტაბილურობას. დღევანდელ გეოპოლიტიკურ გარემოში, ჩვენ რეგიონში მშვიდობა და სტაბილურობა ქმნის დამატებით ღირებულებას. აი, ამ უნდა ახსნა რას ნიშნავს. Ура, ჩვენ გქონდა მშვიდობა და სტაბილურობა, მაგალითად 5 წლის წინაც, მაგრამ ეკონომიკური ზრდა იყო 5%. ახლა გვაქვს მშვიდობა და სტაბილურობა და საშუალოდ ეკონომიკური ზრდა არის 10%. რამ გამოიწვია ეს? ეს გამოიწვია იმ, რომ ჩვენს რეგიონში ძალიან ცოტა მშვიდობის ხაბებია, სადაც საინტერესოა ინვესტიციების ჩადება, სადაც საინტერესოა ბიზნესის წარმოება. და იმ ჩვენი ოცნების ხელისუფლების პოლიტიკამ განაპირობა ეს, რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში საშუალოდ ჩამოვარდა რომ ვიყო სადღაც 30%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა. ხო? და მინდა გასაგებად ვთქვა, რომ მშვიდობა და სტაბილურობა ქმნის დამატებით ღირებულებას დღეს დღევანდელ გეოპოლიტიკურ რთულ პერიოდში.
და მინდა რომ ყველამ გაიზიაროს და ყველამ ეს გაიგოს რომ ეს მშვიდობა ჰარიდან არ واردება ამას ზოლა უნდა და ამას დიდი თავდადება უნდა და სწორედ ქართული ოცნება ამას ახორციელებს დღეს თქვენი აზრით აი ეს ბიზნეს გარემოზე რო ვისაუბროთ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ სხვილი ინვესტორები გლობალური ბრენდები მოვიზიდოთ საქართველოში მაგალითად ესეთი როგორც მარიოტია ხო იმისთვის რომ ქვეყანა უფრო ცნობადი გახდეს, უფრო მეტი ტურისტი ჩამოვიდეს საქართველოში და შენარჩუნდეს ის ტემპი, წარმატებული ეკონომიკური განვითარების ტემპი, რომელიც აქვს ქვეყანას. საინტერესო კითხვა. და მაგრამ მე უფრო დიდი სურათი დადაგანახოთ. უფრო შეხედეთ რა პერსპექტივა გვაქვს ქვეყანაში ეკონომიკის განვითარების. რა არის მიმართულებები, რომელიც ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია, ხო? ეს არის ენერგეტიკა და ენერგეტიკული საფრთხეობა. მეორე არის ლოგისტიკა. უბრალოდ და მესამე არის ტურიზმი. ხო, ახლა საათითაოთ რომ მიყვოთ, უბრალოდ განვითარებული ეკონომიკა ვერ გექნება თუ არ გაქვს ენერგო საფრთხეობა. და ჩვენ გვაქვს ამის საშუალება რომ ეს შევქნათ, რადგან გვაქვს გაგვაჩნია ჰიდრორესურსი და არის რეგიონი, ბევრი არის ინტერესი იმისა, დასავლეთია თუ სამხრეთ აღმოსავლეთ აზია თუ სამხრეთია, რომ ინვესტიციები ჩაიდოს ამ მიმართულებით. ეს ერთი მნიშვნელოვანი. მეორე ჩვენ უნდა შევხედოთ სამხრეთ კორიდორის როლი. ამდენად გაიზარდა გამომდინარე იმ გლობალური ცვლილებებისგან, რაც ჩვენ მივიღეთ, ხო? აღმოჩნდა ისე, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კორიდორი ხდება სამხრეთ კორიდორი და დიდი შეცდომა იქნება თუ ამას არ გამოვიყენებთ. ახლა ამის გამოყენება ჩემი აზრით რას ნიშნავს? ინფრასტრუქტურის უფრო განვითარება, უფრო მეტად განვითარება, პორტების მშენებლობა, ლოგისტიკური ჰაბების მშენებლობა, უფრო მეტი აეროპორტები, საკინფოს მაგისტრალის უფრო განვითარება და მნიშვნელოვანია რომ აქ რომ ინვესტიციები მოვიზიდოთ არა მარტო დასავლეთიდან, ასევე სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარი თემა არის უსაფრთხოება. და რაც უფრო მეტი დიდი მოთამაშე გვეყოლება საქართველოში, გვეყოლება რეგიონში, ეს არის გარანტია, ერთგვარი უსაფრთხოების გარანტია ჩვენ ქვეყნას, იმიტომ რომ არის ბევრი მოთამაშის ინტერესი შესაბამისად, ყველა მოთამაშე უსაფრთხო სატრანსპორტო გზა იყოს. ეს ქვეყანა უნდა იყოს უსაფრთხო. აი ამ შესაძლებლობების გამოყენება ტურიზმადაც იყოს შეიძლება. კი ბატონო. ტურიზმს შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი ბიჭები გადაიდგა და ჩვენ რაოდენობრივ ტურიზმში ძალიან დიდ წარმატებას მივაღწიეთ, მაგრამ გამოწვევა დღეს გვაქვს რომ რაოდენობრივი ტურიზმი გარდაქმნათ ხარისხობრივ ტურიზმს. და ეს ხერხდება იმ შემთხვევაში თუ კიდევ უფრო განვითარდება ინფრასტრუქტურა, კიდევ უფრო დაიხვეწება ეს ლოგისტიკა და მაღალმარჟიან ტურიზმს მოიყვანთ საქართველოში და ამისთვის რა არის საჭირო? ვფიქრობ, რომ უფრო მეტი სამუშაო, რომ ბიუროკრატიული მექანიზმები უფრო გამარტივდეს, საკანონმდებლო დონეზე უფრო დაიხვეწოს კანონმდებლობა, რომ უფრო ადვილი გახდეს, უფრო მეტად ადვილი გახდეს ინვესტიციების მოზიდვა. თუმცა აღსანიშნავია ის, რომ საქართველოში ინვესტიციები დაცულია და ყველა ინვესტორი თავს დაცულია. ჩვენ წეღან თქვენს წინა რესპონდენტთან საუბრობდით არჩევნების მეორე დღეს სცენარზე და როდესაც ოპოზიცია გეგმავს იმას, რასაც გეგმავს, ანუ აქციებს ასე შემდეგ, მე მინდა თქვენი როგორც ბიზნესმენის თვალთახედვით მოგვიყვეთ რა მნიშვნელობა ბაქ სტაბილურ გარემოს ბიზნესისთვის. ანუ, როდესაც ქვეყანაში არის არეულობა, გონდა ის მოვლენები, რომელიც გონდა გაზაფხულზე, როგორ უყურებს ამას ბიზნესი და ინვესტორი? ეს შვიდობა და სტაბილურობა არის ბიზნესის და ინვესტორის საგვენი წერტილი. ეს არის უპირველესი გაზომილება, რომლის გარეშედაც ბიზნეს მოლოდინი არ ვითარდება. თუ არის მოლოდინი, რომ ქვეყანაში იქნება შვიდობა და სტაბილურობა, ეს ქმნის განწყობებს. ხო, რაც უფრო გაძლიერებულია განწყობა, მით უფრო გაბედულია მომხმარებელი, მით უფრო გაბედულია ინვესტორი და მით უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვა ხდება, ხო? აი, საინტერესო რა არის, იცით, აი, ბოლო 3 წლის განმავლობაში, ხო, ჩვენს ქვეყანაში მიუხედავად იმ დიდი გეოპოლიტიკური ხარისხის, მიუხედავად ამისა, ხო, ჩვენთან შემოვიდნენ ინვესტორები ევროპიდან. მაგალითად GVP შეიძლება ესპანურმა აკვალია, ხო, ინდოეთიდან აზოტის შემთხვევაში ახლა მიმდინარეობს ინვესტიციები პორტის მშენებლობაში, ხო, ეს ხო ჩვენი უსაფრთხოების გარანტია, ხო, და ამიტომ
ჩვენ თითოეულმა ჩვენგანმა ხო ყველაფერი უნდა ვქნათ იმისთვის, რომ ქვეყანაში შევინარჩუნოს სტაბილურობა და მშვიდობა. ეს არის აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ბიზნესი იყოს განვითარდეს და მიაღწიოს. გიორგი, მოგვი ახსენა ეს მღელვარე მოვლენები, რაც ჩვენ თელმა ქვეყანამ გაიარა გაზაფხულზე გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით და ის საინტერესოა მოგვი თქვენი შეფასება ამ აქტუალურ პოლიტიკურ საკითხზე. რას ფიქრობთ, აი ეს ვალდებულება არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, რომ გაასაჯაროს ამ ფინანსები, რამდენად მნიშვნელოვანია? ზოგადად ახლა ბიზნესიდან დანახულის ბიზნესში გამჭირვებულება მაგალითად ყოველთვის კარგია. იმიტომ რომ ეს ის ინვესტორს იზიდავს, რაც უფრო გამჭირვალია ბიზნესი, ის უფრო აღალია ნდობა ინვესტორის. ხო, ახლა მე ძნელად თულად წარმოვიდგენია განზომილება, სადაც გამჭირვალობა შეიძლება ხელი შეუშალოს როგორმე არასამთავრობო ორგანიზაციებს. არ ვიცი რატომ უნდა შეუშალოს. Ну, сам кითხავს მინე მამხსნას, ხო რა კონფლიქტია ერთი მეორესთან. პირიქით მე მიმაჩნია, რომ რაც უფრო ბევრ ადამიანებს ეცოდინება არასიკეთებს, აკეთებს არასამთავრობო ორგანიზაციები, მით უფრო კარგია ყველასთვის და მით უფრო მეტი ნდობა ექნება და მით უფრო მეტი პოზიტივი იქნება და ამ ნაწილს კონფლიქტს ვერ ხედავ. და ახლა ანუ ვერ ხედავ კონფლიქტს. ხსნელი. მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. შოთა ბერეკაშვილი, ბიზნესმენი, ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველი ოცეულის წევრი იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებებს. მადლობა, წარმატებები. მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმარი. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. ახლა უნდა ვისაუბროთ ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებებზე, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს და ქართული ესტრადის ნამდვილი ვარსკვლავები მონაწილეობენ. რეზო და ბავშვების სოლისტი შემოგვიერთება. რეზო, მოგესალმებით. მადლობა. ეს ფერჯოლამ გიმასპინე. ფერჯოლიდან მოვდივარ. აი გაგვიზიარეთ შტაბილტილებები, ახლა ძალიან კარგი ახალი გზა, რაც პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ჩამოვედი. ნამდვილად. ჩვენ ავტომატის ახალმა მონაკვეთებმა გაამართლა. აი როგორი განწყობით მონაწილეობთ ამ ღონისძიებებში, იმიტომ თქვენ ჩადიხართ ამ კონცერტებზე, ნახულობთ ადამიანებს იქ, ისმენთ იმ ემოციას და გზავნილებს, რომელიც მათ აქვს და მოგვიყევით ამ ყველაფერს? მე ადრეს იგივე წარმოდგენა მქონდა და ეხა კიდევ უფრო გამიმძაფრდა და გამიყარდა ეს წარმოდგენა, რომ Facebook-ზე აბსოლუტურად სხვა საქართველოა რა და ეს რეგიონებში რომ ჩავდივართ და იქაურ ადგილობრივ ადამიანებს, ბავშვებს ვეხებით, უშუალოდ შეხება რო გვაქვს და მათთან კონტაქტი გვაქვს და ისინი გამოხატავენ თავის ემოციებს, იქ რაღაცა სხვანაირად ხდება, სხვანაირად ვიმუხტებით მერე და მერე მოყვება ხოლმე რა, ეგ თბილისშიც ეგ მუხტი და ზუსტად ეგ არის ჩვენი მოტივაციის მთავარი წყარო, რომ არ გავჩერდეთ და არ დავნებდეთ. თორემ სიმართლეს გეტყვით და გიღიარებთ, რომ გვაკომპლექსებენ ხშირად და ხო, ცოტა რთულია, რომ რაღაცებს გაუძლო და რაღაცები აიტანო. ხო, ეს ზეწოლა და ბულინგი განსაკუთრებით გახშირებულია, მაგრამ ახლა თუ გადავხედავთ შეერთებულ შტატებს, ხო, იქ ძალიან ცნობილი ვარსკვლავები გამოდიოდა და აფიქსირებ ღიად საკუთარ პოზიციას, ხო, ბოლოს ტელოსფერტი ხო, ჩვენთანაც ახლა აღარ არის ის დრო, რაღაც კულისებიდან არაზოს არაფერს კეთება არ მიყვარდა სიმართლე რომ გითხრათ და არ არის ეგ ჩემი ძლიერი მხარე და სცენაზე ვარ, ვამბობ იმას, რაც მინდა რო თქვა, ვაკეთებ იმას, რაც მინდა რო თქვა, გავაკეთო, არავინ არ მკარნახობს. ანუ სრულიად ჩემი გულწრფელი გადაწყვეტილებით ვაფიქსირებ პოზიციას და მხარს უჭერ ქართულ ოცნებას, რომელიც მართავს ზეიმებს. ხო, ეს რაღაც მომენტში ცოტა თავს ვიკავებთ ხოლმე ჩვენ პოლიტიკაში მონაწილეობისგან, იმიტომ რომ აი ეს ბავშვები გქვია, მაგალითად ჩვენ არ ვთანამშრომლობთ ბეთებთან და ეგეთ კომპანიებთან, რა, იმიტომ რომ ბავშვები ვართ და ალკოჰოლის და თამბაქოს ბიზნესთან რაოდენ კარგიც არ უნდა იყოს და სასიამოვნო თანამშრომლობა, უფრთხილდებით ამას, რომ არ ვითანამშრომლოთ, მაგრამ აი ეს არის შემთხვევა, როცა ჩვენ კონცერტებზე ვეპატიჟებით ადამიანებს და თან გვაქვს იმის თავისუფლება, რომ ამ კონცერტებზე დავაპატიჯოთ ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი პარტიის მხარდამჭერი იქნება თუ მხარდამჭერი შვილი და ეს ჩემთვის არის იმდენად თავისუფალი სივრცე, რომ ამის შეზღუდვა რო არ მაქვს უკვე, მე აქ ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს, რომ ამ ღონისძიებებზე მე შემიძლია მოვიწიო ნებისმიერი ადამიანი. ჩვენ სვადევნებთ ამ ღონისძიებებს, აი ამ მხარდამჭერ, ქართული ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებებს და ამ ღონისძიებებს აქვს ძალიან კონკრეტული დატვირთვა და კონკრეტული გზავნილები. ნუ გვისმენთ, რომ თავი არის შვიდობა, ქვეყანა უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა ევროპისკენ მიდის ქვეყანა, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ღირსებით. აი ეს გზავნილები რამდენად მნიშვნელოვანია, თვითონ შინაარსი ის, რაზეც თქვენ ესაუბრებით ხალხს, ბუნებრივი ფორმით, რა ფორმითაც თქვენ გაქვთ კომუნიკაცია თქვენ აუდიტორიასთან.
Ну, рад к вам, начнем выкупить месседж бокс от Аус Мартул партия, сайт был до самого Лиаравис. Маграм, чем ты Роберт Мусикос из Туизарогорс, Адам Янис из Ромалиц, Айам Спероши, Адак Ауэбури. Номер первый да усилевели, а здесь мы шуи довару. Мы реалу рад реализовали вар машину, но десят кое канаши, а здесь мы шуи добиани гаремо. Шесть добавить хвастро, пандемизрос, а си хоб шуи доба, маграм. Пандемизрос, он давай я ротро музыко себе, да чуени сперо, да чуени тарги. Кое-то за мета дазара, да хоте би. От хи адам я не шесть лебо да ресторан си нам ждари. Ода бенди а шесть лебо да. Исет шесть года и коро. Чем беори коллега абсолютно схва професија би тасакм да да, е со там зиме се на хави го мртва да. Ехан упикроб дира, им концертот за упикроб холмеро. Чем мезо бил кој ганачи магали тет садат се хадзалинар тули ситуација, чем и коллега би абсолютно схва сакми тарија да каде буле би хоте. Би ти си не арија номиши да, рамдена да свици, рамдени ме чуени коллега и кардаи цвала да. Тоа е гети гаремо, музикоси пиролички вредаш деба да вредаис капсим гарес. Харави се бијат, чуени картоли колеги би ама, омерот хут меџери принес Украина ши да концерти чат арес маграм. Ме гонијаро карелши концерти чат аре баупро хирсе ули, мокме деба да сакцијели а ам момент чиро да сакак. Шуидоба го агуста, ами скомфорти го агустром. Чуем го им гаре бодес, ра рогурц, ај рогурц минимум го им гаре бодес, да. Ами што сакавме се мешаме излегло, хијат малку. Натаму да колам на гамо хато сакутари позиција, арчеме сакате пс, тели сакарто лоз декс, ако тоа беше да колам на хато хоа, арчеме не беше декс. Кеба тоа, натаму. Рекамте нешто ани еру активурат гамо хато тес позиција, тоа. Ахла мајнц гаде сакутра були ситуација. Ехак гаде сакутра би такту алуриан, гете ахме би тоа, гаши араз дрос чиен тес позиционе ребар конија, маграм. Еха рогор сара за си се гахта Натели Тетри да шауи. Чем туис овој чем тоаше е сетиве Нателија да. Ме минда хај брулингше хет се ганда ме миндаро пиролиши мадло багада ухадо чем чоблебс тедас мамаз мас ромелиц и таа не наука ела прв сузлевенда мец бутули ром радгани сини амарт лебенда е таа хмебиан чем спозиција сме абсолютно рад солигадас пати лебамак ми ге брули и гдгомит садас уарахла моментчи. Диди мадлоба, сакартул здрушја го акчуенак, ромелис ткоен вицру, ги индодат ром огетанат. Ки, ме миндодат ром огетанат, здрушја да, тушен злеба, начуенет, еха, ес ари сакартул здрушја, ромелис... Ше би злегав шалут? Раткемо, да си ја макитански. Моклет, отхи јанулидан, чуен да увицкет, чуен джгуп сапсо есети перформанси ром, Аудиоарт ки без да се не сколазе магал цертил, ше агуб сакартело здроша да, ам кола пресвак етоти мистуис. Ром само од стаат муниципалитет, чиј мовагрот сакартело здроша бида, кола ни ертат, ертат мовагрот или сакартело здроша бид, ауи год сохумши да е сари чуени чгупи сидија, концепција да од снеба, знаме да ерт мене були орос, ајнам со схали орес од снеба ахте, бада, а из здроша ром елце хаме во маус тержоли дан, сохумши циприалус. Мене сами си ме дивам. Диди мадлоба. Резултатот се мачи монати лобисте. Ола престој се расат. Агете. Резулта баушеве би вокалисти резоблијате и кочвенисти. Кем ши добе бит брунда бит кои расат да сам саат се мадлоба ромгве хорак. Ама не сакате лош.